მოწიკულთა თამნა და ყოვლისა სოფლისა მოძღვარდა. მაცხოვარ საყოველთასა ებედრენით, რათა მოსცეს სოფელსა მშვიდობა და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა. ამინ. დღეს ახალი სტილით 13 ივლისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა კეთილმორწმუნე დინარა დედოფალს და დღესაც სწავლობს სვეტიცხოვლობას. დიდებულთა და ყოლოთქებულთა 12 მოციქულთა კრებას, პეტრესი, ძმისა მისისა ანდრიასი, იაკობ ზებედესი, ძმისა მისისა იოანესი, ფილიპესი, ბართლომესი, თომასი, მათესი, იაკობ ალფესისა, იუდა იეკობისა, სიმონ მოშურნესი და მატათასი. ცხეთის სვეტიცხოვლის ტაძარი 12 მოციქულის სახელზეა აშენებული, რის გამოც ქართველები 12 მოციქულის ხსენების დღეს სვეტიცხოვლობასაც უწოდებთ. ეს დღესასწაული უძველესი. მართლმადიდებელი ეკლესია 12 მოციქულიდან თითოეულს განსაკუთრებულად განადიდებს. ცალკეულის მოსახსენებლად საგანგებო დღე აქვს დაწესებული. მაგრამ პეტრე პავლობის მომდევნო დღეს ყველა მათგანს ერთად იხსენიებს. ცნობები ამ დღესასწაულის შესახებ მეოთხე საუკუნიდან მოგვეპოვება. დღესვე არის ხსენება წმინდა დინარ დედოფლისა, რომელიც რუსულ საეკლესიო მატიანეებში იბერიის დედოფლად იწოდება. მეცნიერები დიდხანს დალობდნენ თუ საქართველოს რომელ ისტორიულ პირს გულისხმობდა რუსული საეკლესიო გადმოცემა. ფიქრობდნენ, რომ ეს იყო წმინდა თამარი, მაგრამ ცნობები თამარამდელ პერიოდს მიუთითებს. აღსანიშნავია, რომ ქართლის ცხოვრებაში დაცულია ცნობა ჰერეთის დედოფლის დინარას შესახებ, რომელმაც თავის შვილ იშხანეკთან ერთად ჰერეთის მოსახლეობას აღუდგინა მართლმადიდებლური სარწმუნოება და იხსნა ისინი მწვალებელ მონოფიზიტთა უღლისაგან. ჰერეთის ანუ ალბანეთის უდიდესი ნაწილი ძველთაგანვე დასახლებული იყო ქართულური ტომებით. ამიტომ ძველი წყაროები მასაც ივერიას უწოდებენ. სლავური ტომები, რომლებიც ზოგჯერ ილაშქრებდნენ სამხრეთის მხარეებში და ამიერკავკასიაში, დარობანდის გზით ჩადიოდნენ. ივერიელ, ჰერელ მოსახლეობას ხვდებოდნენ. როგორც ჩანს, ჰერელთა ანუ ივერიელთა დედოფალ დინარას შესახებ ცნობებიც მათ გაიტანეს რუსეთში. ქართული ეკლესია დიდ პატივს მიაგებდა წმინდა დედოფალ დინარას. სწორედ მისი თავდადებული ღვაწლის შედეგად აღმოსავლეთ ამიერკავკასიის მრავალრიცხოვანი მოსახლეობა განაურჩა წვალებელ მონოფიზიტებს, რომელნიც სპარსელთა ხელშეწყობით იყვნენ გაბატონებულნი. მოსკოვის კრემლის სასახლეში ოქროს სადედოფლო დარბაზის ჩრდილოეთ კედელზე გამოსახულია თეთრ ცხენზე ამხედრებული მტერთა მძლეველი წმინდა დინარა დედოფალი. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.